שאלה שאני מאוד מסיר, זה עושה מפוגעה הוא כמו כזה. זה עשה שינה לבר, אז הוא אמרנו, אז גדחת אותה, עשה שינה לבר, על נחול ולא רובר. איזה, איך סיסו בלגעת את זה? עשה, הרב, שוב, אז בלושי. לא, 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 Propaganda ki ara ro taxna ganmartebitsi samushaobi ari espanetis magalitia inglisis zalen gaskhovebulebia svadashoris ari skandinavis khoqnebis norvegiash sulakhvakhanagdga metrobet norvegia damokidobel loba shvasavkonebis dakarga danias tavis traditsia bevri variantia dziritsadat ari ra kho is mepops armartsaps ayam formulash espanetchi chotan meti uprobebi aks da და გითხრათ რომ მე რომ შევხვდი ესპანეთის მეფეს მივხვდი რომ ეს სწორია ისეთი ადამიანი ეს თვითონ ისეთი აი სხვანაირი დაჯილდოებული ინგლისელებმა შესანიშნავი ფილმი გადაიღეს ამერიკელებმა სხვა შორის დედოფალზე ინგლისის ყველაზე ტრაგიკულ მომენტში აი პრინცესა დაიანას დაღუპვასთან დაკავშირებით ნუ ფილმი არის გამსჭვალული არის აი ნებისმიერ ნორმალურ სიტყვათან ყოფილი ადამიანი განიჭრება პატრიოტიზმით ამ ხალხოთონის ფილმად და მართლა ესეთი ადამიანია ისა ის ომის დროს მანქანას მართავდა დაბომბებში პრინცესა იყო და დაჭრილებით ისინი გადაყავდა ასეთი ადამიანი იყო ისა რა და მისი სხვათაშორის დედაზე არათმობდნენ სასახლეს თუ ჩვენი თანამოქალაქეებს არ აქვთ ამის საშუალება არ დატოვეს დედაქალაქი დაბომბების ქვეშ აი ესეთი ადამიანია ისა და ესეთები არიან ძირითადად თქვენ ვერ ნახავთ რომ უგესი იყო დანიის მეფე ოკუპირებულ დანიაში ცხენით გამოდიოდა ყოველდღე ხალხის არზე იმით ეგებებოდა რომ არ დაიწყებოდა თვინი იყვნენ ბელგიის მეფემ როცა ებრაელების ისინი დაიწყო და პატრიოტები გამოდიოდა ყვითელი ვარსკვლავი გაიკეთა მკერდზე და დადიოდა ბელგიის მეფე ქუჩებში რომ ეს ებრაელი იყო აი ესე ადამიანები არიან რა ეხლა ჩვენ იმის ეს მაინც აქვს ჩვენები მე გეტყვით რომ აი ყველაზე უარესი ჩვენი მეფეც კი რა წარმოვიდგინოთ არ არის არც ერთი მაგდანი ეს აიმე ერთი აგური მაინც არ შეემატებინა სამკურნალოსათვის აი ასეთი არის ეს. ეხლა დღევანდელით არებაში ხო ზოგი შეძლებს მართვას, კაცი მე თქო, ბიჭო, არა, ვეუნე მართვას არა ლაპარაკი. ჯერ ერთი. ასეთ არის ეს ხა. ხო, ჯერ კარგი მართვას არა. ეფოს და არა მართვა. ხო, ამიტომ აი პრეზიდენტობას რომ ძანეთ. მე იმის კი არ ვამბობ, მანიაკალურ საფოში რომ აქ არ არის ადამიანები, რომლებიც ამას შეძლებენ. როგორ არ არის საბედნიერო, და ისე როგორ ამოწყდებით, ხო ასეთი ადამიანები არის. ერთი ბევრი ვერც იქნება. ძალიან სპეციფიკური ამია. და მოდი მეორე რამე თქვა რა. ჩემზე იყვით თუ სხვაზეც ხო? მე შემიძლია სხვაზე თქვა. დაალაგებული ნორმალურ ადამიანს ამერჩებთ ან მევეცდებიოდი ამ ვინმე სხვას დაუჭერ ხარს. რა გარანტია გააქვთ აი თქვენ მე დავით რომ აი ნორმალური სიმერე აი ამ მართლობის სისტემაში როგორიც ახლა გვაქვს ისე არ გამოძრება. ისე არ გამოძრება აი გონებრივად რაღაცა დარწმული პირდაპირ კაცი რო ხარ რა. აი რა გარანტია გაქვთ რა? ხო გამოძრებაც რა გარანტია? არა გვაქვს ამის გარანტია. და ამ სისტემას თუ დავახვედრებთ, გამოცხადება ისაა. არა, მისიბრალის მექანიზმები. მისიბრალი კი არ იქნება, თქო და მოცე ჩვენ როგორ გონია. აი ხო როგორ ვაპირებთ, რომ ესე იგი ყველაფერი რაც თქვენ ყველას დაემართა ამ 4 წელიწადში და ზოგადად იყო კიდეც პლუსი, თვითონ წაშალა მან. და რასაც შეგვიძლია, კაც ისეთი ფორმით აკეთებდა, რომ აღარ მოგინდებოდა რა. ფორმას როგორ დიდი მნიშვნელობა აქვს? ვერ გაიგეს მათ ეგამბალი. მოიცა ეს მისი ბრალი იქნება ყველაფერი? ცოტა ჩვენი ბრალიც არა. აბა როგორ ჩვენი ბრალი არ არის, კაც? და იმათი ბრალი არ არის, რომელიც ყველაფერში ამართლებენ მას. მე რომ გითხო ყველაზე მეტი მე ძალიან გამსახურდი ამ ხელა კაცი დამიღუპეს მე და ჯამქვეყანას ადამიანებმა, რომელიც აი რითომერგულებით ყველაფერს აბსოლუტურად ამართლებდნენ რა. აბსოლუტურად რა.
როგორ ვარ გასაპარაკობდა ეს როგორ იქნებოდა? ბაზარაკი საუბარი ვისულდება მითხარით აი ამერიკის აი ესეთი გრანდიოზული სისტემური ცვლილება ამიტომ დიახ აი ამერიკაში ძალიან დიდი ნუ გრანდიოზული ცვლილებებია და ისეთი მოლოდინია ირანშიც კი რა გრანდიოზული ცვლილება მოლოდინია ანალიზებენ და აკვირდებიან და რაღაცა აი ჩვენთან აი შეიძლება რეალურად მე არ ვიცი, მაგრამ მაინტერესებს. მოდი აი იმის არ იყოს. მასპოზრობა მაინც. ელი და მოყოლები გახთა მეთქი, ხო? მოდი მარტივაცა თქვა. იყო ადმინისტრაცია რა, რომელმაც 7 ნოემბერი გაამართლა. შეიძლება რეალურად გაამართლა. აი ესეა, აი ეს ადმინისტრაცია 7 ნოემბერს არ გაამართლებს. გვაქვს ახლა ჩვენ შანსი ნორმალური განვითარების ვარ, მე კი რომ გვაქვს. აი მან ის გაამართლა რა. ხო, აი იქ არ იყო ამ შანსი. შანსი არის. მე მისკმა არ მინდა რომ რაღაცას რაღხები არ ექნება ახლა შეერთება. როგორ არ ექნება ამ ხელა სახელმწიფოა ის გლობუსი უკავია ხასი თელ გლობუსს ატრიალებს, ხო? ახლა მე გლობუსის ერთ პატარა კულტურში მაგრამ ხო არ ამ გლობუსზე, კაცო ესე და თან როგორ გავიდა საქმე, უჩემოცას არ გამოძდეს მას რაღაცა, ხო? ჩვენ უნდა მოვიწყოთ მარტივი რა. ჩვენ ხალხი ვართ, გამოსულება იმდენი გვაქვს, ესე რომ აქ მოვაწყოთ ნორმალურ ქვეყანას, მაო. შეიძლება მომეხმარება დაცულებიყო. და ეს იქნება ის სივრცე, მართლაც აი წინა ხაზი იმ დემოკრატიული დიდი სივრცისა, რომელსაც მე ლაპარაკებია. და ოღონდ აი ესეთები ორმაგი სტანდარტები გამორიცხულია, იმიტომ რომ ჩვენ ხომ ვიცით რომ მატულობდა ანტიამერიკული განწყობები ქვეყანაში. და მათაც ისეა. კი. და თუნდაც მარტო ამიტომ ისინი რა თქმა უნდა ცვლილებებზე წავლენ. ოღონდ ჩვენ ერთი შემოვე გადაწყვეტთ ამას, რომ უნდა დაგვანებო. ეს ადმინისტრაცია ესეთი ხალხი კი არა, რომ მეტად გაუწევს ანგარის საერთაშორისო საზოგადოების აზრს და იმ ქვეყნის საზოგადოებრივ აზრს, რომელიც მას უნდა მეგობრად ყავდეს რა და უნდათ ნამდვილად. და ჩვენს გვინდა ხო? იგივე რუსეთთან ურთიერთობაში მაშინ ეს ცვლის ვითარებას. იქ ჯინაზე მოქმედებდა ორივე რა. ხო. და ჩვენ ხარჯზე ხდებოდა ეს ყველაფერი. ახლა მათი ხული დაპირისპირების და ძალაობის და ჯინაობის ობიექტი რატომ უნდა ვიყო? ის ეს ახლა ნორმალური ხალხი მოვიდა. ამ ხალხთან თუ გავარკვევთ ურთიერთობას და მოვითხოვთ ჩვენ თვითონ დავალაგებთ ჩვენ ქვეყანაზე დაგვთანხმდებიან. ისიც დაგვთანხმდება მაშინ რა. ისიც დაგვთანხმდება ტერიტორიის რაღაცა შეცვლის პატარა შანსი გაჩნდება. ეხლა ციხური სიტუაცია, აი ცნობა ხმალავე შექმნის ტერიტორია. ეს ძალიან სერიოზული ციხია რა. ახედან გამოსვლა საჭირო. და თან ყველა გეუბნება რომ იმაზეა დამოკიდებული, იმაზე თვა დამოკიდებული, რატომ მეყვანა იმასთან ამგომარეობამდე, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, ამერიკელებს არ უთხოვთ იმ თუნდაც იმ გადარეულ ადმინისტრაციას, რომ ომი დაიწყოს სააკაშვილისთვის. ან მიიყვანე ომამდე საქმეო. მაგრამ ისიც ვერ უთხრეს გარკვევით, რომ ვერ დაიცავდნენ რა ჩვენ ქვეყანას. აი ეს უნდა თქმულიყო. ბაქიბუქი არ იყო აქ საჭირო და პროვოცირება და ავანტურები, თორე ვიცი რა, რამდენი ბრალიც ამისია და პუტინის იმდენი ბრალიც კიდე იმათია უკან ოკეანეზე. აბა როგორ? ისე კი როგორ? ისინი თავყოლა როგორ იმა, მე არ მითხავს შენობი დაიწყე, არ მითხავს პოლიცია მოვა. შენ სხვა რამე არ უთხარი, კაც გააჩნია რა. შენ არ უთხარი რომ ეს რომ მოხდეს, რომ შენ ვერაფერს ვერ იზამ და გამოვიდა სარკოზი, ჩვენ ვაგინეთ ევროპას და იძულებული ვახდა სარკოზი. ეთქვა რომ იმას საერთოდ ის მითხა თავი დაანებე მაგათო და მე მაინც წავედი და გავაკეთებდი. ჩვენ რას ვაკეთებთ? ჩვენ ევროპელებს შეშერებს უძახეთ ხალხმა. ალბათ უკარგად ომი გააჩერა, ხო? როგორ გასო ესე ვარი დაგერ სვისი ტანკი. აგერიდა ხო 20 კილო. ხალხთა ევროპას ვარდა და მე. და აქ იდგნენ ესენი ხა ამ ხელშეკრულების წარმომადგენლები და ევროპას ვანძლავდა. და ის ხალხი ხო ადამიანი, ყველა ადამიანია, ჩათვლის რომ ეს ადგილების გზნობას თუ აღარ გამოიხატება. აი, შეიძლება. მაგრამ რა, მაგობა მე დაგეთქვა, რადგანაც არის საინტერესო მოსაუბრე ხარ და იმას ვიწოვებ, რომ რაღაც განაცდება შეესქენა. არა, არა, რა თქმა უნდა, ჩვენ ხელში არის. ჩვენ ამათოთ შეიძლება რა და ესე იქნება. მე მაგობა, მაგრამ მე აკაკი ასათიანი. აკაკი ასათიანი გახსნა ჩვენი სტუმარი. მადლობა, რომ გისმენთ, კარგად გაძლიერებოდეთ ნახვამს.